მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება როგორც ხედავთ ლენორმანის ორაკული, პატარა და დიდი ორაკულები. ერთმანეთს ჩაინაცვლებიან და დამეხმარება უფრო დიდი. ძირითადად გაიშლება პატარა. და ვისაუბრებთ ასე თემაზე, რომელი გზა აირჩიოთ აი ეხლა, რომელი გზა უფრო მომგებიანია თქვენთვის, რომელი გზა გაგიყვანთ სამშვიდობოს, რომელი გზა მიგიყვანთ დაძრამდე და ასე და ასე შემდეგ. განვიხილავთ ყველა სფეროს, პირადული, კარიერული, ჯანმრთელობის და აგრეთვე თქვენი მდგომარეობა, თქვენი სიტუაცია სოციუმში. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხები. Თუ რა გზას დაადგეთ, რომელი გზა იქნება თქვენთვის მომგებიანი. დავიწყოთ. მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, უფრო სწორად ლენორმანის ორაკულის საჯარო გაშლა. გარანტიას ვერ ვიძლევ, ეხლა შეიძლება ვიღაცამ დაიჭიროს ეს სიტყვა და მე მკითხოს, თუ გარანტიას ვერ იძლევი, მაშინ რაღაცო შლიო ტაროსო. Concretul ადამიანებს ვუპასუხებ, გარანტიას ვერ ვიძლევ, დიახაც, გარანტია რომ მოგცეთ მე თქვენ, აი 15000 ადამიანს, რამდენ ადამიანსაც აქვს გამოწერილი ეს ჩვენი საერთო არხი. Თქვენ კი უნდა დაიჯეროთ, რომ მე თქვენ გეუბნებით, რომ აი 15000 ადამიანზე ასრულდება ეს ინფორმაცია. Თქვენ უნდა გჯეროდეთ, ეს ჩემი სიტყვები უნდა დაიჯეროთ. Ამიტომ გეუბნებით, რომ ეს არის საჯარო გაშლა და არა პერსონალური. და რითი განსხვავდება პერსონალური საჯაროსგან? Პერსონალური საჯარო გაშლა განსხვავდება იმით, რომ პერსონა, ერთ პერსონას ვუშლი ტაროს. და როცა საჯაროა, საჯაროდ ვშლი ტაროს. აი ეს განსხვავება საჯაროსა და პერსონალურს შორის. ასე რომ მიმდინარეობს საჯარო გაშლა, ასე თემაზე, თუ რა გზას გირჩევთ ტარო თქვენ, აი ეხლა, დღეს, მიმდინარე პერიოდში, რა გზას გირჩევთ და რა გზას ადგეხართ. ნახოთ. დავიწყოთ. Რა გზას ადგეხართ? Რა გზას ადგეხართ? ეს არის ცოდნისა და კარიერის გზა. ეს არის დღის გზა. ეს არის სურვილების გზა, მაგრამ სტაგნაციური. სტაგნაციური, აი როგორ რაღაცა იცით, რომ ადამიანი ერთ ადგილას იყოს, აბაკუნებდეს ფეხებზე, წინ ვერ მიდიოდეს. Ეგონოს რო წინ მიდის, მაგრამ არა ვერ მიდის, იმიტომ რომ არც წარმატება ჩანს, არც ხეირი ჩანს, არც არაფერი არ ჩანს, ცუდი არაფერი, ცუდი არ ჩანს, ცუდი კი არ არის. Უფრო სწორად, აი აკეთებთ რაღაცას, მაგრამ არ ჩანს შედეგი. არც კარგი ჩანს და არც ცუდი. ეს არის სტაგნაციური პერიოდი. ვნახოთ, რას გირჩევთ ტარო, ლენორმანი უფრო სწორად, რას გირჩევთ ამ სიტუაციაში. იმისათვის რომ შედეგი მიიღოთ, იმისათვის რომ ხეირი მიიღოთ, იმისათვის რომ რაღაცა დაიძრას, ხო? Თქვენს შემთხვევაში აი მგზამ მიგიყვანოთ რაღაცა გამონათებამდე. საინტერესოა, ხო? რა ხდება? აი აქ თქვენი სურვილი რომ იყოთ ისე როგორც გინდათ, ჩანს მომავალში გაბწყინება, ჩანს მომავალში თქვენი კმაყოფილება. Შემდეგ არკანზე გადავიდეთ და ისევ დავუბრუნდები ამას. დღის გზაზე, თქვენი ფაციფუცი, თქვენი მოძრაობა და საერთოდ მთელი დღის განმავლობაში, თქვენი ქმედიტუნარიანობა. თქვენი ქმედიტუნარიანობა. კოსმოსი, კოსმოსიდან მოდის მადლი, ღვთისშეწევნა. და ეცეთ რა არის თქვენ ჩახართ აქ პირადი საკითხები ცოტა ისეთი მოუწესრიგებელი, მოუგვარებელი და ცოტა არ იყოს გაფიქრებთ ეს პირადი საკითხები თქვენ da arhardkmaqopili da gargoultzilat esets gartmivd energias da mesame sadats aris stagnatsiuroba nakhot stagnatsiuroba nu იმედი ეს გადაცარევია თქვენ გაქვთ იმედი რომ ყველაფერი კარგად იქნება იმედი ეს არის მუხტი ადამიანის ამის გარეშე უაზრობა ცხოვრება ეხლა კიდევ შევეკითხოთ აბა აი ეს გაბწყინება რო ჩანს და მომავალში წარმატება რომ ჩანსო აქო ნახოთ კი ბატონო აუცილებლად იქნება შედეგი თქვენი ჩანაფიქრის შედეგი დაიდება ძალიან მაგრა ნახეთ სამპურები ამოვიდა. სამპურა ეს არის დიდი წარმატება, კარიერული წარმატება. აი. თქვენ სურვილთან დაკავშირებით, თქვენი სურვილი მომავალში ჩანს აი ასე. ასრულებადი, მაგრამ რაღაცა ბარიერებით, რაღაცა შეფერხებებით. შემდეგ, მთელი დღის განმავლობაში თქვენი ფიქრები საითაც მიდის უკმაყოფილება პირად საკითხებთან დაკავშირებით მარტო იბრძვით რაღაცა თქვენი ჩანაფიქრის მისაღწევად გვერდით გინდათ მდგომი სქეს და ბალანსი და დარღვეულია მარტო ხართ აბა ვნახოთ შევხედოთ თუმცა სამყაროდან შეწევნა გაქვთ თქვენ პირად საკითხებთან დაკავშირებით ეს პრობლემა ისევ დგას დღის წესრიგში ასე ვთქვა თქვენი პირად საკითხები აბა ერთი მომავალი ვნახოთ აი აქ რის იმედიც გაქვთ იმედი კი ბატონო ეხლა ამის მიხედვით რას ვიტყოდი როგორც რებუსი ისე იკითხება ტარო ეს ხო გახსოვთ ამის მიხედვით რას ვიტყოდით თქვენი წარმატება გარანტირებულია ფიქრები აი ესე წარმატებისკენ მონეტები კარიერა წინსვლა ხელფასი სამსახური და ასე შემდეგ თქვენი ფიქრი მთელი დღის განმავლობაში რაზედაც თქვენ ფიქრობთ ეს არის თქვენი პირადი საკითხები რაც აი იცით რა არის ნუ გადააქცევთ ამ თქვენს ფიქრებს თქვენი ცხოვრების ასე ვთქვათ როგორ გითხრათ, აი ნეგატივად ნუ გადააქცეთ, იმიტომ რომ თქვენი ფიქრები ჩანს და ამის პარალელურად კიდე თქვენი აი ეს დარდი პირად საკითხებთან ერთად. აი ესეთი ის არის, ესეთი სიტუაცია. და ბოლოს მესამე აი ეს სვეტი, ეს არის თქვენი იმედი, რაც ძალიან კარგია. და თქვენი პირადი საკითხების მოწესრიგება თქვენ წარმოიდგინეთ. თქვენი პირადი საკითხების მოწესრიგება აი აქ ჩანს, რომ თქვენი ეს ნერვიულობა არისო ფუჭიო, გეუბნებათ ლენორმანის ორაკული, აი მანამდე კი აი ეს იყო, ემოციური გარღვევა ჩანს. და მერე ყველაფერი მშვიდდება, 10-იანის თასები თქვენს გვერდით დგას მეგობარი ღირსეული ისეც როგორცაც იმსახურებთ აი ეს რაც შეეხება მოკლედ რა გზასაც გადიხართ ესე იგი ეს არის ადამიანი ფიქრიანი წარმატებული კარიერულად წარმატებული პირად საკითხებში დაფიქრებული და ცოტა ნერვიული და გაღიზიანებული მაგრამ ეს პირადი საკითხებით რომ წესრიგდება ეხლა ვნახოთ ჩვენ ლენორმანის დიდ ორაკულს შევეკითხოთ. ესე იგი ვსაუბრობთ რაზე, რა გზას გადიხართ, რა გზას გთავაზობთ და ну, რა შემოდის თქვენ ცხოვრებაში, რა პერიოდი დაგიდგებათ. მომავალში ჩანს კარგი პერიოდი თქვენთვის. რა პერიოდი დაგიდგებათ. აბა ეხლა მოიმზადეთ რა პერიოდი დაგიდგებათ? შეკითხვა იყო ასეთი, ხო? აი ესეთი პერიოდი დაგიდგებათ. ეს რატომ იცით? შეგახსენებთ სამყაროს დაუწერელ კანონებს. თქვენ უკვე გამოიარეთ რაღაცა ბევრი სიმწარე, ბევრი დარდი, ცრემლები, უკმაყოფილება, ემოციური გარღვევა, და უკვე დამდგარა თქვენს ცხოვრებაში დრო, რომ გაიღიმოთ, რომ იყოთ კმაყოფილი, რომ იგემოთ ბედნიერება, პირად საკითხებში, კარიერაში, ყოველ მხრივ, აი სწორედ ეს არის პასუხი იმ თქვენს მომავალზე, რომელიც გელოდებათ. Აი შემოგარგებო. Აი ესეთი პასუხი ამოვიდა ლენორმანებისგან, პატარა და დიდი ლენორმანისგან თქვენთვის. ვისაუბრეთ რაზე? რა გზას გადიხართ, რა გზაზე გახვალთ, რას გთავაზობთ ლენორმანის ორაკული. აი ესე. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მისმინეთ თავიდან ბოლომდე. თქვენთვის გაიშალა საჯაროდ ლენორმანის ორაკული. და იმედია მოგეწონათ, შეაფასეთ ვიდეო, შეაფასეთ თითოეული თქვენი ლაიკი ვიდეოს ქვემოთ. Არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, ტაროს არქისთვის, ტაროსთვის და რა ვიცი, მთლიანად ჩვენთვის თუ გინდათ რომ იყოს დიდხანს ჩვენი არხი. დალაიქეთ, მოიწონეთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მესიჯეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.